شرمي تورتير توبب شي جندر ولي تانس ارو بيسارت اتخي قد غز بروفيسيو لك افشير بيز دارتين باشي مشجلو بيز متاواري تيما نورو ديز بروفيسيو لك افشير بيز مهارتا جاري درامر تول بريزنت اتسيازة بروب افشير بيز تامج دو ماريس موادر لم جندر وصارت اتخبز ممزا دبولي بروفتي تار موادر نيا روماليز تالتا ديسكريميناتسيا شرمي توكلا بيبزا ترافيت ان شاخب بريزنت اتسيازة اسر بودرين ارى سامتورو بوسيرت اوريز ارمو مادرين لبيز بروفيسيو لك افشير بيز ارمو مادرين لبما بروفتيز بار لبشي ساترتوز ريديو نبشي داسلتي شخدر بيتا შრომითი ბაზრის ანალიზმა, შესწავლის ანალიზმა ცხადყო, ყველაზე მეტად ქალები დაზარალდნენ ბოლო პერიოდში, შრომითი ურთიერთობის დროს ქალი აღმოჩნდა ის, ვინც დატოვა სამსახური, ქალი აღმოჩნდა ის, რომელიც პირველად დათანხმდა იმას, რომ ნებისმიერი სამუშაო შეესრულებინა, ოღონდ ოჯახი გადაერჩინა. ჩვენი კანონმდებლობის მიხედვით ნებისმიერი სახის დისკრიმინაცია, მათ შორის გენდერის საფუძველზე აკრძალულია. მაგრამ უფრო ღრმად რო ჩავხედოთ და პრაქტიკული მიდგომებიდან მომდინარე შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენ კანონმდებლობაში და პრაქტიკაში არსებობს დისკრიმინული მომენტები, ესე ვთქვათ, ბარული დისკრიმინაცია ქალთა მიმართ. ქალი ვერ სარგებლობს ბოლომდე იმ უფლებებით, რაც არის უშუალოდ მოცემული კანონმდებლობით.